საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსა და საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმი ითვალისწინებს უმაღლესი სასწავლებლის მაგისტრანტების გადამზადების და პრაქტიკის წარმატებულად გავლის შემდეგ მათ დასაქმებას სამინისტროსა და მის საქვეუწყებო სამსახურებში. მიშანი არის, რომ ორივე დაწესებულება შეუძლია ურთიერთსასარგებლო საქმე გააკეთოს, ანუ ჩვენ მივცეთ სტუდენტებს პრაქტიკული უნარჩვევები, ჩავრთოთ ისინი პრაქტიკებში, სტაჟირების პროგრამაში და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, სტუდენტები, რომელთაც გააჩნიათ შესაბამისი გამოცდილება, უნარჩვევები და ასე შემდეგ, დაგვეხმარონ ჩვენ სხვადასხვა ხასიათის კვლევების განხორციელებაში. ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი ერთად. ეს არის სტუდენტების პრაქტიკა, სტაჟირება, მათი დასაქმება და მეორე მხრივ ექსპერტული დახმარება, რეკომენდაციები, ანალიზი, რომელსაც გააკეთებს ჯიპა სამინისტროსთვის და ეს იქნება ძალიან გრძელვადიანი თანამშრომლობა, რომელსაც დღეს ჩაეყარა საფუძველი.